Ianuarie-ianuarie, sakonit sakareo savajo brunvam 10 miliard 266 milioane americani dolari sheadgina pirveli 6 tvis monatsemebi, tsina tslis analogiur periodze 20%-it metia ekspres monatsemebi sakstatma gamoakveqna, saidan tsirkveva rom gazdlia rogorc eksporti aseve importi. 20%-ze magali machvenebeli sakartveloshi sakonlit sagareo savajro brunvam 10 miliard 266 milion dollar-ze meti sheadgina. Statistikis eronuli samsakhuris ofitsialuri dokumentis mikhedvit, gasuli tslis analogiur periodtan shedarebit 19.2%-it gazrdilia eksportis monatsamebits. 19%-იანი ზრდა ექსპორტის მიმართულებით, სადაც ექსპორტის მოცულობა 6 თვეში დაახლოებით 3 მილიარდ 50 მილიონი დოლარია, ხოლო იმპორტის მოცულობა გაიზარდა 20.4%-ით და 7 მილიარდ 200 მილიონ დოლარს გადააჭარბა. ქვეყნიდან გატანილი პროდუქციის ძირითადი წილი მსუბუქ ავტომობილებზე, ფერად ლითონებსა და სოფლის მეურნეობის ნაწარმზე მოდის. ამ მონაცემებზე დაყრდნობით დადებითი მოლოდინი აქვთ მთავრობის ეკონომიკურ გუნდში. საქართველოს მთავრობის ძირითად პრიორიტეტს, რაც თქმა უნდა, ექსპორტის წახალისება, საექსპორტო ბაზრების დივერსიფიკაცია და ადგილობრივი წარმოების განვითარება წარმოადგენს და ადგილობრივი მეწარმეების კონკურენტუნარების ზრდისთვის არაერთი სახელმწიფო პროგრამა ხორციელდება. საქონლისა მომსახურების მთლიანი ექსპორტი წლის თვალსაზრისით შესაძლებელია გაიზარდოს უფრო მაღალ ნიშნულზე, ვიდრე იყო შარშა, შეიძლება გადააბიჯოს 15 მილიარდ დოლარს, 20 მილიარდ დოლარამდეც კი ავიდეს საქონლისა მომსახურების ექსპორტის ჯამური მაჩვენებელი. Მონაცემების მიხედვით საგარეო ვაჭრობაში გაზრდილია ადგილობრივი ექსპორტის წილი. Დარგის ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობა ეკონომიკური გუნდის სწორი პოლიტიკაა. Საქართველო არის გარკვეული სტაბილურობის ცენტრი რეგიონში, რომელიც ტრანზიტისთვის, ვაჭრობისთვის, თუნებისმიერი სხვა ეკონომიკური აქტიურობისთვის, ინვესტიციებისთვის, მაგალითად და ასე შემდეგ, ჩამოყალიბდა საკმაოდ სტაბილურ პლატფორმად, რამაც განაპირობა ის, რომ ეს ეკონომიკა და ბაზარი გახდა უფრო მიმზიდველი. Რეალურ სექტორში ხდება ზრდა და საქართველოს უფრო აქტიურ როლს ასრულებს შრომის საერთაშორისო დანაწილებაში. Იზრდება ექსპორტი, რომლის ზრდის ტემპი ორჯერ და მეტად გადააჭარბა იმპორტის ზრდის ტემპს, ხოლო უარყოფითი სავაჭრო სალდოს თანაფარდობა საგარეო სავაჭრო ბრუნვასთან საგრძნობლად არის შემცირებული გასულ წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. Statisticii eronului samsakhuris ekspres monatsemebi dghes gamoakveqnda. Sagareo savaçro brunvis dazustebul informatsia sakstati 19 ivlis gamoakveqnebs.